საქართველოს პრემიერი ვანო მერაბიშვილი 2008 წლის აგვისტოს ომის 4 წლისთავთან დაკავშირებით ზემონილფოში იმყოფებოდა. პრემიერი საგუშაგოზე მყოფ ჯარისკაცებს შეხვდა მათ მადლობა გადაუხა და მერაბიშვილმა ასევე დაიხსენა 2008 წლის ომის დროს დაღუპული ჯარისკაცები და აღნიშნა, რომ მათი ოჯახები ყოველთვის იქნებიან სახელმწიფოს მზრუნველობის ქვეშ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გაეცნო საგუშაგოზე მყოფი ჯარისკაცების საველე პირობებს. Ჩვენი მართლაც მთელი კეთილდღეობა და ჩვენი მოქალაქის უსაფრთხოება და ისე ყველათვის საქართველოს უსაფრთხო ქვეყანა. ეხლა ვიცით, რომ აი თქვენი პირადი დამსახურება, იმიტომ რომ აქედან იცავთ თქვენ ყველაზე მთავარი საფრთხე რაც არის, აქედან მოდის, ხო? ჩვენი მოქალაქეებისათვის. ყველაზე ვაჟკაცური ხალხი სხვებს არ ეწყინოთ რა. აი ხეობაში რომ ვიყავი, იქ ვცნობდი, რომ ვიცხოვრობ და ყველაზე ვაჟკაცური ხალხი. მე მინდა იცოდეთ, რომ ყველას ქალაქში, თბილისში, გორში, ქუთაისში, ბათუმში, ყველას ახს უხართ, ბევრს ხშირად ახსენდებით. მთავარია, რომ ხნეთ იყოთ, ვაჟკაცურად იყოთ.